მოგესალმებით ეთერშია თეთერშია ახალი ამბების საახალწლო გამოშვება. Ახალი წლის დადგომამდე სულ უფრო მცირე დრო რჩება. Სრულიად საქართველო ახალი წლის დადგომას ეიმობს. Მოსახლეობა 2013 წელს აცილებს და ახალი 2014 წლის შესახვედრად ემზადება. Რა ხდება თელავში, როგორი იყო ქალაქის მოსახლეობისთვის მიწურული 2013 წელი და რა იმედებს ამყარებენ ადგილობრივები მომავალ წელზე? Კარგი იყო, კარგი ეს წელი, ძალიან ნაყოფიერი. Ესე ვთქვათ, მიულოცავ თელაველებს, უსურვებ ბედნიერებას, ჯანმრთელობას, სიხარულს. 2013 წელი ჩემს ძალიან კარგი იყო, შემეძინა დიშული, ძალიან ბედნიერი ვარ და ულოცავ დამდეგ სკოლას, ყველაფერს საუკეთესოს უსურვებ, ძალიან მიყვარს ჩემი თელაველები და მინდა რომ ყველა ბედნიერი იყოს. 2013 წელი როგორ გითხრაბა, უფრო მოლოდინის წელი იყო, რომ ყველა ელოდებოდა რაღაც ახალს, სასიკეთო ძვრებს და მე უსურვებდი თელაველებს და მთელ საქართველოს, რომ 2014 წელში ეს მოლოდინი გამართლებოდეთ და იმედები ასრულებოდეთ. გაეხაროთ.